Artarea. Uco Silknetis da Caucasus Online-is mobkhmareblebistvis. Me var Nikoniki, var 28 წლის, var artisti, vchorob Tbilisi. Ხელოვნება ჩემთვის ყოველთვის იყო გაქცევის საშუალება. Თანდათანობით ეს ჩემი ერთ-ერთი რეალობად იქცა. Ერთ-ერთი ადგილი, სადაც შემეძლო საკუთარ თავად მეგრძნო, მიხვდი რომ ეს გაქცევა კი არ არის ჩემთანთან მიახლოება. Მოკლედ გამოვიდა რომ გაქცევა არის ჩემ თავთან დაახლოება. Პირველად სკოლაში შევეჯახე იმას, რასაც სისტემა ქვია. Არასწორ ავანტყოფურ სისტემას მახსოვს სკოლიდან რომ ბრუნდებოდი, არაფერს არ ვაკეთებდი, არც დავალებებს, უბრალოდ ვიჭექით და ვხატავდი, ესე ვინტვირთებოდი. თუმცა არ ვთვლი რომ ეს რაღაც პროტესტი იყო. Საერთოდ პროტესტი ჩემში ნაკლებად არის, რასაც მე ვაკეთებ, ვთვლი რომ ამაში ნაკლებად შეიძლება მოიძებნოს პროტესტის გამოხატვის სურვილი. Რამოდენიმე წლის წინ მოვიფიქრე ნიკონიკ, როგორც ჩემი მეორე სახელი. ნიკონიკ სარკეში არეკლილი ნიკის შებრუნებული არეკლილი გამოსახულება. Არტისტის სახელი, ანუ ჩემი სახელი და ამავე დროს მისი ანარეკლი, რაც გარკვეულ სახეს ჩამოყალიბდა, რომელიც ჩემს ნახატებში მეორდება, იცვლება და რაღაც ექსპერიმენტირებს რა საკუთარ თავთან. მინდოდა შემეკნო ჩემგან აბსოლუტურად დამოუკიდებელი ტიპი, რომლის ხასიათით შემეძლო მეთამაშა სახეები მეცოლა, რომელიც უფრო განზოგადდებოდა. ჩემ სახელს გარკვეული ხასიათები უკვე გააჩნია. Ნიკონიკი იქნებოდა თავისუფალი ამისგან და აქედან გამომდინარე ასე ამ სახელთან შემიძლებოდა ყოფილიყო აბსოლუტურად თავისუფალი. უფრო ადვილად შევძლებდი და ავკვირებოდი ჩემ თავს, როგორ ვიცვლები, რასაც განვიცი და რაღაც პონჩი იგივე ემართება მასაც რა. Ჩემი ნამუშევრებისთვის ფოტოებს, რომელსაც ვიყენებ, ძირითადად ინტერნეტში ვეცებ, კონკრეტულად Tumblr-ზე ან პორნო საიტებზე. Tumblr-ი იმდენად მდიდარია პორნონაირ სახეობით და რა მარტო რაღაცა მთელი არქივებია, რასაც საინტერესოდ ვთვლი სამუშაო მასალად. Ჩემი ნახატები ალბათ სექსუალურ ფანტაზიებს ჰგავს ადამიანს, რომელიც ერთი და იგივე სექსუალური ფანტაზიები არა აქვს და ის იცვლება განუწყვეტლივ. აღმოჩნდა, რომ ჩემი ნამუშევრების ძირითადი ობიექტი არის ბიჭი. ბიჭის სხეული და ყველაფერი, რაც ბიჭს, როგორც სქესს უკავშირდება. ამას განაპირობებს რასაკვირველია ის, რომ მე ვარ ბიჭი და ბიჭი, როგორც ინსტრუმენტი, საშუალებაა ჩემთვის თავის გამოსახატად. ამიტომაც როდესაც ფოტოებს ვიყენებ ნამუშევრებისთვის, ვცდილობ ისეთი იმიჯი ავირჩიო, რომ კონკრეტულად არავის უკავშირდებოდეს. მომწონს განწყობას, რაც მაძლევს და ეს ვინმე კონკრეტული ტიპი არ არის. ანუ მის პიროვნებას ჩემთან რა კავშირი აქვს? Ეს საერთოდ არ მაინტერესებს. იმის ვეძებ, როგორც მასალას და რაღაც დეტალებს უკავშირებ იმ ჩემ ტიპს, რაც საბოლოოდ მინდა მივიღო.
ხურებს პორნოს. Უბრალოდ ხშირად ადამიანები არ ლაპარაკობენ ამაზე. ჩემთვის პორნო ინდუსტრია ჩვეულებრივად ხელოვნების ნაწილია, რომელშიც უამრავი ნიჭიერი ადამიანი მუშაობს და მე მაინტერესებს როგორც ხელოვნების ერთ-ერთი სახეობა. Meț, როგორც ნებისმიერ ადამიანს გააჩნია სექსუალური ფანტაზიები, რომელსაც საზღვარი არ აქვს. Მაგრამ ხშირად ადამიანები ამას გარკვევებად აღიქვამენ. Სიმდვილეში გარემო ხშირად უფრო გარკვეულია ვიდრე ეს ფანტაზიები. Ამიტომ პორნო ინდუსტრიაში ჩემი აზრით პერვერსიები ნაკლებია. Ბავშვობაში მქონდა ერთი წიგნი. Პირველ ორ გვერდზე იყო ნახატი ნარცისის ბერძნული მითოლოგიიდან. ეს ნარცისი იწვა დელოზე ტბის პირას და წყალში ხედებოდა. Შემდეგ ორი მეორე ფურცელზე ხატა იგივე ტბა, მაგრამ ნარცისი აღარ იყო და მის მაგრად ნარცისის ყვავილები იყო ამასული. Ეს სურათი ძალიან დამამახსოვრდა. Სულ მქონდა ჩემი ინტერპრეტაციები ამბიტან დაკავშირებით და ეს მითი დღეს მთავარი ინსპირაცია ჩემი ნამუშევრებისთვის ალბათ. ჩემთვის ეს ახალგაზრდა ბიჭი, რომელიც რაღაც მედიტაციურ გარემოში თავის ანარქს უყურებს, არის იმის გამოხატულება, თუ როგორ მივიდა ის საკუთარ თავის აღმოჩენამდე. Მან შეიცნო თავის თავი და ამის შემდეგ ყველაფერი გაუფასრულდა მისთვის. Ძალადობის ასახვაში შეიძლება ითქვას მე საკუთარ ნიშას ვეცებ. Ძალადობის სცენები ხშირია პორნოგრაფიაში და ჩემს შემოქმედებაში საწყის ალბათ მაგითან იღებს. Საკუთარი სულ დაბმული ადამიანი, რომელსაც გათვითცნობიერებული აქვს, რომ არის ამ მდგომარეობაში და საკუთარ თავში შეღწევას ცდილობს ამ მდგომარეობით, ჩემთვის არის რაღაც რიტუალის მსგავსი და ეროტიულობის განცდა სიწევს. Ადამიანი, რომელსაც მუდმივად უნდა განიცადოს თავისი თავი და ეძებს ხერხებს, როგორ განიცადოს, შეიგრძნოს თავისი თავი, შეღწევას თავისი თავში. Შეიძლება ითქვას, ის აუპატიურებს საკუთარ თავს, რომ განთავისუფლდეს. Принципში ეს გამოსახულება ნარცისის თემის გაგრძელება არის. Ეს აბსოლუტური განთავისუფლება თვითგანადგურებას გავს, როგორც ვარსკვლავი, რომელიც სიკვდილი თვითაფეთქება არის. Შეიძლება ითქვას, მილიონობით სხვა ვარსკვლავის დაბადებას იწვევს. Ანუ განადგურება კვლავ ახალ სიცოცხლეს წარმოქმნის და ასე დაუსრულებლად.
Thank you.